არსებობს ყველაფერი. მე მაიონეზი არ არის. თან მაიონეზი არ არის ჯანსაღი. ამიტომ სახში გაკეთებულის გარდა, ჩემი აზრით, მოგძალებული აზრით. აი, ტაიპში
მე თუნდა გვამა შენ ზაფირმოს მაიონეზი ლიმონი აკუა განგებრიელია დაშლა ისეთი ვარ ხილი და ზეთის ხილი ერთად შეიძლება ხო ეს კი რა თქმა უნდა ვა რა მაგა ფაშევანია ხო ფაშე ნოშეში რა მაგარი ხარ ტიკო ფულებით მერეთი რო არის მერეთი რომელი ყო ყველაზე ძალიან როგორც მასო შენ პირველზე გახვედი. ხო. სწორად სწორია, გილოცავ. გოგონები აქ არიან, სალ არიან ბიჭები, ბიჭების ამოვიდნენ მარე. ამოდისმენები შევეგებოთ ჩვენს მეორე მამ ტრიუმფატორებს, გამარჯობათ. გილოცავ. და ჩვენი ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე განაცხადებს მათ საჩუქრებს. მოდი დავიწყოთ მედლებით. და აპლოდისმენტები შევხვდეთ ჩვენ. საერთაშორისო მსაჯი ბატონი მერა მაისურაძესაც მოიწევ. ისიც განაცხადებს თქვენთან ერთად. მესამე ადგილი. მესამე ადგილზე გოგონებში გავიდა კიტიაშვილი მარიამი. აპლოდისმენტები. განავსეთ თუ შეიძლება მესამე ადგილოსაც მედალი. გილოცავ, ჩვენი ერთი შედეგია მესამე ადგილის აპრიზოა. მეორე ადგილზე გავიდა ზეგარდელი ნინო. აპლოდისმენტები ნინოს. გილოცავ, ძალიან მაგრად მორბოდი დაგინახე. ახლა კი ბიჭებზე გადავიდეთ. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრისგან, რომელიც ყოველთვის ამახსოვროთ ეკნება, რომ მან გაიმარჯვა მარათონში, გადაეცემა ესტასი ჩვენს მარიამს. გადავედით ბიჭებზე. მესამე ადგილი დავიწყოთ, ხო, რა თქმა უნდა. თოლიაშვილი გიორგი, მესამე ადგილი. აპლოდისმენტები გიორგის. ავლიაშვილი დავითი მეორე ადგილი. და ტრიუმფატორი ანიაშვილი ჯონი. ავლიაშვილი. და ბატონი მერავი რა თქმა უნდა მასაც გადასცემს თასს. ასევე პირველ ადგილოსნებს კომპანია კულა დააჯილდოვებს აი ასეთი გამაგრილებელი წვენებით, რომ დღეს ძალიან ბევრი ენერგია დახარჯეს, ნუ ამათ მათ მაგრამ ბაგურსულა გაურის გამოცემულობა ყოველწლიურ თამაშობაში სცენაზე ვთხოვთ ვის წარმომადგენელს ნინო გადასცემს პირველ ადგილოსნებს გამარჯვებულებს წიგნებს, რომელიც დაწესეს ულაგაურის გამოცემულობა. გოგონასთვის, პირველ ადგილოსანი გოგონასთვის გადავცეთ თუ შეიძლება მარიამს გადაეცა ეს პრიზი და მიულოცოთ, მიულოცოთ კიდევ ერთხელ. აპლოდისმენტები ჩვენ გამარჯვებულ ადამიანებს. ჯანსაღი ცხოვრების წესის მაგალითში მიიღეს მონაწილეობა და საკმაოდ წარმატებულადაც. აი ასე. კარგად დანაკრებულები კი გამოიგურებით ჩვენგან განსხვავებით. გემრიელი იყო ყველაფერი. ძალიან კარგი. მოკლედ მოკლედ ჯიური გაგვაცნობს ახლა თავის დაბეჭდილებას. შესახეთ კი უკვე გვეთქვის ჯიური. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა პირველ რიგში
გავსინჯეთ და მინდა რომ ყველას თხოვოთ თქვენ აქ ვიცხართ რომ გადახვიდეთ ნელ-ნელა ჯანსაღ პროდუქტების მოხმარებაზე რისთვისაც არის დღეს ევანდელი დღეს გავარკვევთ ესე იგი ვაფასებდით სამი კრიტერიუმის მიხედვით პირველი ეს იყო გემო როგორი გემო ქონდა თქვენს მიერ გაკეთებულ კერძებს ასევე მრავალფეროვნება რამდენად ბევრი პროდუქტი ქონდათ გამოყენებული კერძების მომზადების პროცესში და ასევე კრეატიულობა ანუ რამდენად კარგად გამოიყურებოდა და რამდენად ორიგინალური კერძები ქონდათ მომზადებული თამთა მინდა გთხოვო რომ გამოაცხადო გამარჯვებული მადლობა შეიძლება მაკას რომ მისცემ მეორე მიკროფონი და მე ბავშვებო მოკლედ გამარჯვებული გამოვლინდა და ეხლა მე და მაკა გაგაცნობთ ყველა ქულას მაშასე დავითხოთ სკოლებით სოფელ მერიტის საჯარო სკოლამ აიღო ქულა 14 არიდი მაქსიმუმი არის 15 უნდა გითხრათ მართლა შემდეგი სოფელ ბოშური საჯარო სკოლა ქულა 10 განსაკუთრებით მინდა ამ სკოლის ბავშვებს გადაუხადო მადლობა რადგანაც ესენი იყვნენ ექსპრომტად შერჩეული ბავშვები და თუ შეიძლება ტაში დაუკრათ მათ შემდეგი გუნდი გახლავთ სოფელ ბერგუკის საჯარო სკოლა და მათი ქულა არის 10 გორის მეექვსე საჯარო სკოლა 12 ქულა გორის მერვე საჯარო სკოლამ აიღო 11 ქულა გორის მე-11 საჯარო სკოლამ აიღო 12 გორის მე-12 საჯარო სკოლა 13 ქულა და ბოლოს გამარჯვებული ვინ დარჩა საფელ არანის საჯარო სკოლა და გამარჯვებულები არიან ანა ზუბაშვილი შორენა ადუაშვილი და ლია ციგარიძე ხავს სცენაზე დაში დაუკარით სამწუხაროდ კერძები უკვე შევჭამეთ თორე განახებდით როგორ გამოიყურებთ ბავშვებო, იქნებ გაგვიზიაროთ. როგორი იყო მზადების პროცესი, რომელიმე თქვენ გარმო? სახელი როგითხრა ჯერ თქვენ. ჩვენ სახელია ნუზლი. და რა არის ნუზლი? ნიშნავს. ნუზლი ნიშნავს საჭმელს. ანუ სანავაგის. გამნოს ხოლმე შესაძლებელი. სად ნახეთ ეს სახელი, საიდან იცით? სოხან საბაურბელიანის ლექსიკონში. ბრავო, მართლა ძალიან შანსი ბავშვები ხარ. მოკლედ ბავშვებო, გიოცა როგორი იყო მზადების პროცესი? გაგიჭირდა 40 წუთში ჩატევა? რა, არ გაგჭირებია ჩვენ 40 წუთში ჩატევა, პირიქით დროს დაგჭა ცოტა და რა, ამ პროცესში ძალიან მიხალისე, ასევე ძალიან გეშინოდა რომ არ წაგვეგო, მაგრამ იმედი ჰქონდა გამარჯვების. და თეონ ემაწოდებას უხდი დიდ მადლობას. აუდის მეფები ჩვენს გამარჯვებულებს. ახლა ფიზიკური ვარჯიშიც კარგია. ეს შენ? დიდი მადლობა ყოველს ასეთი გულუხვი საჩუქრებისათვის, რომლებიც არ დაიშურა ჩვენი დღევანდელი კულინარიული მონაწილეებისათვის. ეს შენ და ერთი განსხვავებული გამარჯვებულ გუნდს ეკუთვნის. მინდა ყველა მონაწილე გუნდს გადაუხადო ძალიან ძალიან დიდი მადლობა და დაიმახსოვროთ, არ არის მთავარი გამარჯვება, მთავარია მონაწილეობა და ესეც თქვენ ყველას ერთად აი ასე. შეგახსენოთ, რომ კულამ არა მარტო ეს ადამიანები დააჯილდოვა. ყველა მონაწილე, რომელმაც მონაწილეობა მიიღეს კულინარიულ შეჯიბრში, ასე რომ ნუ ყველა ერთად ნუ ვერ ამოვალ სცენაზე. ამიტომ შენ ნელ-ნელა ღონისძიების დროს შემიძლიათ ეს გადმოგცეთ. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, თქვენ ისმოთ მონაწილეებს და შესაბამისად თქვენთან ერთად უნდა გადავცეთ. Thank you.
ცია ბევრი ბალია და აქ არ მგონია მოუდეს ხები და აქ არ აბანენას მიულოცოთ ყველა მეორე